გაუგონ არის სასტიკი მოპყრობა მშვიდობიანი ხალხისადმი. რა დავაშვათ ჩვენ? ჩვენი მიწაზე ჩვენვე გახდით დევნილები. Ეს ძალიან მახსოვს 2008 წლის 9 აგვისტო რო გათენდა დილით 10:11 საათიდანო რო ჯამის ხრიდან შემოვიდნენ ეს ვერტალიოტები სამი ვერტალიოტი მე ვღამეს იყო ძალიან დიდი სროლები იყო უბრალო იმით არ იყო ტოპებითა და იმითა იყო რაკეტები ბომბები ხელა ხმა იყო რომ აი გეუნდა დაინგრა მთელი მსოფლიო. ფეხით გარბივარ მიჩერებენ მანქანას არ ავჭიდებენ მანქანას. ჩემ ქმარშვილი აფეთქდა ტყეში ნაღზე, ქმარი ნაწილებად დაიშალა, შვილი 1% ვეც არ გვაძლევდა, ისეთი მძიმეთ იყო. პერე დამალაპარაკეს ბიჭინა და ცოცხალი ვარ ნუგეშინია. ჩემი შვილები ღრიალებენ, დედასაც არ მოგვიკვდია. აი 10 აგვისტოს, ოდესაც აი გავედით სახლიდან, გამოჩნდა კოლონა. ერე იქმობდნენ უსები და გვითხრეს, რომ ნახევარ საათში გემზეს მოწაწყვანოთ, ჩაგეყვადეს, აი თამარა შენი რო იწებოდა იქამდე. რო ჩავიერეთ უკვე იწოდა სახლები. რო შედიოდნენ და ცეცხლო უკიდებდნენ, იქ ავამტყოფები იწვნენ და ისინიც იქ აკვდებოდნენ. იქ ჩაიწვნენ, ფერფლად იქცნენ. უკვე იქ აღარ გვედგომებოდა. როგორც შემოვედით იმ ცხინვაში, სალყა შემოგვარტყავს ამოდენ მილიციის იმანა და გვერდზევე ციხე იყო და იქ შევიყვანეს. თამარა შენელი ბიჭი იყო კიდე ჩვენთან ერთად ციხეში დედასთან ერთად და ეს ცხვირი ისე ნეკნებს დაუტრიეს ისე სცენეს. სისხლის დიოდა ცხვირიდან, ატომებიდანაც, პირიდანაც, ეს ყველაფერი სიკვდილს უცხეროდი ყოველ დღე. ჩემი თვალთან ხედავდი როგორ აწამებდნენ ჩემში. დაფენილიყო ქართულ დროში. ხარია ქართულ დროშას რა უნდა მეთქი დაბლა რაზე და აი ხო დაიცადე ფეხებს რო გაიწმენდაო აი ხ მეთქი მოკვდები და ფეხებს მეთქი არ გავიწმენ და არავინ არც არავინ გაიწმენდა ჩემ შულს ეუბნებია რომ დააფურთხე ზედაო და ვერც ვერა მოკვდა როგორ დავაფურთხე და პირდაპირ აი ამ დროს დარტყეს აი აქა ყურის უკან ჩამოუვიდა იმ დროს სიცხე 11 დღე ვიყავით ტყეობაში, 11 დღის მერე მოლაპარაკება იყო გადაცვლაზე. ტყეობაში ვიყავი 12 დღე და ჩემი შვილი იყო 18 დღე. ეს არის სასტიკი, სასტიკი ამბავი და აი ტყილბო რა მიზეზით დაგვიჭირეს, რატო გამოგურიკეს? ერთი მიზეზი მაინცა. იყოს იმისა, რომ ჩვენ რამეში ვტყუოდით. რაში ვტყოდი და მე კიდე ტყედა ვიყვანეს. ის უარეს, მე კიდე წამება. ეს კიდე ისა და მაცხედრის ჩემი შვილის წამებასა. ეს როგორა? ეს რა ადამიანობა არის? ამას რა როგორი გამართლება უწერია? შაქარი და წნევები და მართა მერე. გონება ვაფშე არ ამქონდა. მეზობელი ქალი რომელიც ყვეგმაჭმევდა უკვე ყელი გადაკეტილი მქონდა, უკვე სიკვდილის პირას ვიყავი. ხო და აი ვაფშე რო აჭმევ ძალათი, ჭამე თორმე მოკვდები და ესე გამომყვება რა. აი მარტოობა მინდოდა და მეტირა და აი ესეთი რაღაცა. ძალიან ძნელი არის ეს როგორ დაკავდა და ღამე მაკაზე. ღამე არ დავა რო არ ვიფიქრო როგორ გადავიტანე. ყოველ საღამოში მოიქედეთ რა დღეში ვარ. ჩამომდის თავი და უნებო რა წრემი. თავი და უნებო. იმქალეს არ გარდა გამოყვიდი ამ ერთი მეწაოთანში შემოკედლებული მუშაობ შვილდე სამუშაო ცოტა მაინ ვიფატავს ამაზრებს. და სამუდამოდ ეს დარჩა ჩემ გულში. რო ხომ და დავიფიცხო.